ევროპის თავისუფალი ვაჭრობის ასოციაციასთან მოლაპარაკებების პირველი რაუნდი დაიწყო. ევროპელი ექსპერტების შეხვედრების სხვადასხვა სამინისტროების წარმომადგენლებთან 4 სექტემბრამდე გაგრძელდება. ასოციაციასთან შეთანხმების შედეგად საქართველოსთვის გაიხსნა ბაზარი, რომელიც 4 ქვეყანას, შვეიცარიას, ნორვეგიას, ისლანდიას და ლიხტენშტაინს აერთიანებს. ჩვენ ვიმედოვნებთ, რომ მოლაპარაკებები დასრულდება დაახლოებით 4 რაუნდის ფარგლებში. მოსამზადებელი წინამოსამზადებელი სამუშაოები უკვე ჩატარებულია და ვფიქრობთ, რომ ჩვენ მაქსიმუმ 1 წლის განმავლობაში შევძლებთ მოლაპარაკების დასრულებას. ეს ნიშნავს, რომ საქართველოს გაიხსნება კიდევ ახალი ბაზრები. აღვიქვება ის ბარიერები, რომელიც შეიძლება ფიტოსანიტარული წესებით იყოს გამოწვეული, რაც ხელშეუწყობს თავისთავად ინვესტიციების მოზიდვას, გარემოსდაცვის სფეროში გადაგანვითარების პრინციპების დანერგვას და ასე ვთქვათ, სავაჭრო ურთიერთობების განვითარებას გარემოსდაცვისა და ბუნებრივი რესურსების მართვის სფეროში.